საღამომ მშვიდობისა, ჩემო მეგობრებო. ჩემი არხის გამომწერებო, ჩემი არხის სტუმრებო. სანამ გაშლას დავიწყებდეთ, ტაროს გაშლას, გამოიწერეთ ტარო სამყაროს არხი და გააქტიურეთ იქვე ზარის ღილაკი, რომ არ გამოგრჩეთ ჩემს მიერ ადვირთული ვიდეო ან პირდაპირი ეთერი. დღეს ტაროსთან ვისაუბრებთ მის განცდებზე, მის გრძნობებზე, მის დამოკიდებულებაზე თქვენს მიმართ, მის სურვილებზე და ტარო რას გირჩევთ თქვენ პირადად, აი ამ ურთიერთობაში. ტაროს ვშლი ერთ ვარიანტად და შესაბამისი სქემის მიხედვით. პირველი. მისი განცდები. მეორე. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. მისი სურვილი თქვენს მიმართ, ასევე და ტაროს რჩევა. რას გირჩევთ ტარო თქვენ, აი ამ ურთიერთობაში. პირველი, მისი განცდები, რას განიცდის ეს ადამიანი თქვენთან ურთიერთობის დროს, აბა რას განიცდის. ვინც ეხლა ეს ვიდეო ამოირჩია, ის განიცდის ის პიროვნება ძალიან დიდ სულიერ ტკივილს, აი ამ თქვენთან, აი ამ ურთიერთობაში. თქვენი ურთიერთობა რაღაც როიტყვიან, აი ძალიან კრიზის განიცდის, კრიზის. რაღაც ურთიერთგაცნობა, რაღაც კამათი, ამასთან დაკავშირებით, რაღაც აი ურთიერთობის დამძიმება ჩანს, გესმით? ურთიერთობის დამძიმება. აბა ვნახოთ მეორე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ როგორია? მისი გრძნობები თქვენს მიმართ არის ასეთი, თქვენ ძალიან უყვარხართ. ძალიან. აი ისეთი ფიზიკური ტოლვა აქვს თქვენს მიმართ, ისეთი რომ აი მეტი რომ არ შეიძლება. ცოდოა. მესამე, მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. დაფიქრებული, აიცით? ძალიან დაფიქრებულია და ფიქრობს რომ აი თქვენთან გატარებული პერიოდი, ნუ თუ ეს არაფერი არისო, აი ამისი ფიქრები არის, აი ამ ჩაფიქრებული ადამიანის ფიქრები არის ეს. ნუ თუ თქვენთან გატარებული ეს ბედნიერი წუთები არაფერს არ ნიშნავს, აი ამაზე ფიქრობს. მისი დამოკიდებულება ასეთია დღეს. მისი სურვილი ვნახოთ აბა. მისი სურვილი არის რომ ყველაფერი დააბრუნოს ისევ თითქოს წარსულში. წარსულში დააბრუნოს და მზად არის რომ თქვენ გაპატიოთ, გესმით? რაღაცაზეა ნაწყენი, მაგრამ თქვენ მაინც ძალიან თქვენს მიმართ აქვს დიდი გრძნობა და მზად არის რომ დაუბრუნდეს ისევ თქვენთან ურთიერთობას. მზად არის. და ტაროს რჩევა ასეთია. რას გირჩევთ ტარო? ტარო გირჩევთ თქვენ, რომ ჩააგოთ ხმალი, ჩემოკარგო, ჩააგოთ ხმალი და გადადგათ ნაბიჯი. მოდით ვნახოთ ახლა ჩვენ აქ სათითაოდ დავსვათ ახლა შეკითხვები. თქვენი ახლანდელი ურთიერთობა მაინტერესებს მე. თქვენი ურთიერთობა ილამის დასასრულის პირს არის. რაღაც აი დასასრულის პირზეა მისული თითქმის. და მაგრამ აი ოდნავ რაღაცა პერსპექტივა არის. ოდნავ პერსპექტივა. და აი ამ პერსპექტივ როიტყვენ, აი პატარა მარცვალი არის, მარცვალი რომელიც უნდა აღვივდეს, გესმით? აი წარმოგიდგენიათ, აი როგორც ფენიქსი რომ აღსდგება, ხო?
აი რაღაც აი ისეთი თქვენ თვითონ მოკალით ეს ურთიერთობა და თქვენვე უნდა გააცოცხლოთ, გესმით? აი რაღაც ისეთი ძალიან ისეთი რთული მდგომარეობა გაქვთ. აბა ამ მამაკაცის, ქმედება მაინტერესებს მე, რას მოიმოქმედებს ის თავის მხრივ? რას მოიმოქმედებს ამ ურთიერთობის გადასარჩენად? როგორ მოიმოქმედებს? ამ მამაკაცის დიდი სურვილია, რომ ეს ურთიერთობა აღდგეს. არის დიდი პერსპექტივა. მოდით აბა, როგორ მიიღებს თქვენგან დაუშვათ აი შერიგების შემრიგებლურ ნაბიჯს? როგორ მიიღებს? უფ, შეხედეთ უბრალოდ რა. შეხედეთ. Ну, имазе бедняри ადამიანი, მე მგონი მეორე არ იქნება დედამიწაზე. ჯერ ხო სურვილიც აქვს და უზომოდ გაეხარდება, აი უზომოდ და შეიძლება ითქვას, აი თქვენი ურთიერთობა იქნება ხელმეორედ დაბადებული. ხელმეორედ უნდა დაიწყოთ თავიდან ურთიერთობა. რაღაც აი ისე, ესე იგი, რაღაც აი კრიზის გადაიდანთ თქვენ. კრიზის, გესმით? აი ეს კრიზისი თქვენ ორივეს უფრო კარგად დაგაახლოვებთ, უფრო კარგად გაიცნობთ ერთმანეთს, გესმით? ზედიზედ ახლა წეღანაც დღესაც ხო გავშალე ერთი პარტია, ერთი ვარიანტი და აი ასეთი შინაარსი იყო. ეხლაც ასეთი შინაარსი, ძალიან დაძაბული სიტუაცია, მამაკაცის სურვილია, თქვენი სურვილიც არის და უფრო თქვენ უფრო ხმალა მოღებული ხართ. და აი აქ მაინტერესებს კიდევ ტარო რომ გირჩევთ, თქვენ რომ ხმალი რომ ჩააგოთ. ესე იგი, როგორ იქნება, როგორ შეგხვდებათ, უბრალოდ როგორ შეგხვდებათ ეს ადამიანი შერიგების დროს? შერიგების დროს, ესე იგი, ისეთი ბედნიერი იქნება და უცბად, ესე იგი, მას გაუნათდება გონება, რაღაც ოცნებებს ააგებს თავის ჭკუაში, რომ ასე იქნება, მოკლედ ძალიან ბედნიერი იქნება, ძალიან გაბედნიერდება ეს კაცი. მოდით ახლა შევეკითხოთ ჩვენ, რამდენად გაგრძელდება, აი რამდენად არის პერსპექტივა, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს? შეგახსენებთ, რომ ამ ერთადერთი ვარიანტია, ერთ ვარიანტად შლი ამას თემაზე. მისი განცდები, მისი გრძნობები, მისი დამოკიდებულება, მისი სურვილი თქვენს მიმართ და ტაროს რჩევა თქვენთვის. ხო, და ბოლო შეკითხვა, ესე იგი, რამდენად არის შანსი, რომ გაგრძელდეს თქვენი ურთიერთობა? იცით, ამ ეტაპზე თქვენ გიჩანთ შერიგება, მაგრამ ნახეთ რა ხდება. რამდენად გაგრძელდება ახლა ურთიერთობა? აქ უკვე ეს არის, რა ქვია, უარყოფითი პასუხი გაგრძელებაზე. ურთიერთობა არის რთული. გიჭირთ თქვენ ურთიერთობა, თუმცა ერთად კარგად გრძნობთ თავს. გიჭირთ ურთიერთობა, ერთმანეთის გაგება გიჭირთ. ხო, პასუხიც შესაბამისად არ გამგვირვებია. არ ვიცი, რამდენ ხანს იქნებით ერთად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ურთიერთობის გაგრძელება აქ აიზამაიც არ ჩანს ტაროს კარტის მიხედვით. ჩემოკარგებო. ხო, არ მიყვარს ხომ ასეთი უარყოფით ინფორმაციაზე დასრულება, მაგრამ ესე ამოვიდა ჩემოკარგებო ინფორმაცია და რა გავაკეთო მე? ამიტომ, ესე იგი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ეს ვიდეო მისია. ვიზედაც არ რეზონირდება, არ არის მისი ეს, შესაბამისად ეს ვიდეო ხო ხვდებით? ხო, და გული არ გაიტეხოთ შემოკარგებო, ყველაფრის შეცვლა შეიძლება, ყველაფრის გადაპროგრამება შეიძლება. თქვენ ახლა ეს ინფორმაცია რო თქვენ მიღებული გაქვთ, როგორც გაფრთხილება, თქვენ გაფრთხილებული ხართ და შესაბამისად შეიარაღებულიც ხართ. ასე რომ რო გეცოდინებათ, რომ შეიძლება აი ასე დასრულდეს ეს თქვენი ურთიერთობა, ნუ აღარ მიიღებთ ისეთ სტრესს, ხო ესე არა? გეცოდინებათ, რომ ასე განვითარდება და ასე დამთავრდება და მორჩა. აი ეს იყო ჩემოკარგებო ეს ერთადერთი ვარიანტი. ესე იგი, რას ფიქრობს მამაკაცი თქვენზე? მისი განცდები, მისი გრძნობები, მისი დამოკიდებულება, მისი სურვილი და ტაროს რჩევა.
ასეთანგვარად შემოკარგებო, გაიშალა კიდევ ერთხელ ამ თემაზე ტარო. გამოიწერეთ ტაროს სამყაროს არხი და იქვე გააქტიურეთ ზარის ღილაკი. პირად საკითხებზე გთავაზობთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით და გიკარნახებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ ნომერს 599577383. ტაროს პერსონალურად გაშლა, აი ესე ონლაინში პირისპირ მე და თქვენ ვიქნებით, თქვენ დასვავთ რა შეკითხვაც მოგივათ თავში, ყველაფერზე შემეკითხებით და ტარო გიპასუხებთ. მე ვიქნები უბრალოდ შუამავალი. ხო, აი ასეთი ტიპის, ესე იგი ტაროს გაშლები პერსონალურად ვამბობ, უფრო ზუსტია, ვიდრე საჯარო გაშლები. რამდენადაც მე უშუალოდ მექნება თქვენთან ენერგოინფორმაციული კონტაქტი. გავიგონებ თქვენს ხმას, დაგინახავთ ვიზუალურად, ქვეცნობიერათაც წამოვა თქვენგან ინფორმაციები, გესმით? და ეს დამეხმარება მე უფრო ზუსტად ტაროდან ინფორმაციის ამოღებაში, ასე ვთქვათ. ხო, მოკლედ ეს პერსონალურ გაშლების თაობაზე. გამოიწერეთ ტაროს სამყაროს არხი და კომენტარეთ ვიდეო. მომწერეთ თქვენი შეკითხვები, დავუსვათ ტაროს და ნახოთ, რას გვიპასუხებს ქვეცნობიერი. მომავალ შეხვედრამდე ჩემო კარგი.